გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებ გიერმო დელ ტოროს ლეგენდარულ ფილმზე, რომელიც Netflix-ზე გამოვიდა ახლა ხანს, ეს არის ფრანკენშტეინი. თქვენ მანამდე არ დაკავიწყოთ, რომ გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეო და დამიწეროთ კომენტარი. კაი, მოდი იმით დავიწყოთ, რომ ნაცნობი სიუჟეტი არის მეცნიერმა როგორ შექმნა მონსტრი და ეს ვითარდება მე-19 საუკუნის ევროპაში. ერთი შეხედვით მარტივი არის და ეს ბევრჯერ არის მოყოლილი სხვადასხვა ფილმებში, მაგრამ მოდი მეორე მხრიდანაც შევხედოთ ამას და ეს ფილმი ჩემი აზრით გამორჩეული არის. დავიწყოთ იმით, რომ სამი ნაწილისგან შედგება ფილმი. ეს არის თვითონ ვიქტორ ფრანკენშტეინის მოყოლილი ისტორია. მეორე არის თვითონ მონსტრის მიერ მოყოლილი ისტორია, ანუ მისი პერსპექტივიდან დანახული და ბოლოს ეს ორი გზა იკვეთება, რომელიც ფილმის მსვლელობის დროს ამ ბოლო გადაკვეთილ გზას გვაჩვენებენ. თავიდან ისტორია იწყება გემზე, როდესაც კაპიტანი ყინულიან წყლებში არის გაჭედილი და ეს ხდება ბოლოსკენ, ასე ვთქვათ, ანუ ისტორიის ბოლოდან იწყება. აი, ფილმები ხო გაქვთ ნახე რაღაც ძალიან ექშენის რო იწყება და აი სისხლიანი არის უკვე და მე ვეწერება ორი კვირით ადრე. აი რაღაც ეგეთი სიუჟეტი არის დაახლოებით მოყოლილი ამ ისტორიის პირველი ნაწილი მოყოლილი არის მეცნიერის მხრიდან და ცდილობს რომ სიკვდილი მოატყუოს, ასე ვთქვათ და გააცოცხლოს ადამიანი. ამისთვის სადემონსტრაციოდ მაღალჩინოსნებს წარუდგენს პროექტს, რომლის მიხედვითაც რაღაც დანაწევრებული, შეკოწიწებული ადამიანი ყავს პრეზენტაციაზე, ასე ვთქვათ, რაც არის ძალიან რაღაცნაირი სანახავი. აი ისი არის გაკეთებული, რომ უყურებ, რომ აი ნამდვილი გეგონება თითქოს, აი მართლა ძალიან ბევრი არის ნამუშევარი. აი მართლა გულით გრძნობ, როგორ ტანჯავს ამ გამოცოცხლებულ ადამიანს, რომელიც მარტო თავი და ხელები არის. ეს ვაშლი დააჭერინოს, რომ ეს მაღალჩინოსნები დაარწმუნოს, რომ სიკვდილის მოტყუება შეუძლია და გამოყვნენ ამ პროექტში რა. და ეს იმიტომ მოწოს, რომ აი რაღაცნაირი სანახავი არის მართლა ეს ფილმი. მართლა გეცოდება ეს პირველი პრეზენტაციიდან ვერო დავიწყოთ ახლა. აი მართლა გეცოდება, როდესაც უყურებ, აი როგორ იტანჯება, ასე ვთქვათ, რაღაცა ეგეთი შეგრძნება და ამიტომ მე ყოველ შემთხვევაში. სხვათა შორის ესეთი შემაწუხებელი მომენტი ბევრი არის ფილმში, აი ეს დაჩეხელი დანაწევრებული ადამიანის სხეულის ნაწილები და ასე შემდეგ. აი მაგალითად, როდესაც ამ არსებისთვის სხეულის ნაწილებს არჩევს და იქ მიყრილი აქვს და ესეც კიდე რაღაცნაირი მოსაყოლი არის, იმიტომ რომ აი ისე უყურებს თითქოს ცოცხალი არსებების ნაწილები არყრია და აი სადღაც აი ელიავაზე რომ რაღაც ამ ძველი მანქანის ნაწილები ყრია 1000 და უნდა მიხვედი ამ არჩიო რომელიც უკეთესი არის წამოიღო რაღაც ეგეთი არის აი ცოტა უცნაური არის ესე პირდაპირ რო ხედავ ყველაფერს აი სიკვდილმისჯილი ადამიანების სხეულის ნაწილები უყრი და არჩევს რომელი არის უკეთესი რომ აწყოს ეს ადამიანი ასე თქვა და ესეც რაღაც ესათქონდა ადამიანის აწყობა და ანუ კარგად გაგრძნობინებს ეს ფილმი და აი მაქსიმალურად არის გამოყენებული ეს 18+ რეიტინგი რაც აქვს მინიჭებული აი სისხლი და ეს დაჩეხილი ნაწილები და რაღაცეები აი მაქსიმალურად დეტალურად და აი კარგად არის ნაჩვენები ყველაფერი და აი რაღაცნაირ უხერხულ შეწუხებულ გრძნობას გიტოვებს და ფილმის მთავარი იდეა არის შემოქმედის და ქმნილების ურთიერთობა. როდესაც შემოქმედი იმედგაცრუებული არის იმით რაც შექმნა, რომელიც არის მონსტრი, ამ შემთხვევაში დაბმული ყავს ისე როგორც ცხოველი, იმიტომ რომ ვერ ასწავლა ვერაფერი, იმანაც ვერ ისწავლა, ვერაფერს ვერ აკეთებს ისეთ რაც ჩაიფიქრა, ადამიანის პიკი უნდა მიეღწია ამით, აი საუკეთესო ადამიანი უნდა შეიქმნა და ეს რო არ გამოვიდა, ამიტომ ცხოველი ვიტყავს დაბმული სარდაფში და ეგრე ექცევა როგორც ცხოველი. ამ დროს არსების მხარეს შემოდის ქალი, რომელიც არის სახელად ელიზაბედი და ეს არის ვიქტორის ძმისო. არის ულამაზესი პერსონაჟი ჩემი აზრით და ამ დროს გრძნობა გაუჩნდება ამ არსებას, ამ ქალის მიმართ და მიხვდება იმას, რომ კომპანიონი ჭირდება. მაგრამ მოდი სანამ ამას გავაგზავნებთ, ხა ერთ აი უდიდეს პლუს ამ ფილმის უნდა შევეხო, რომელიც ელიზაბეტზე გამახსენდა. ეს არის ამ ფილმის ვიზუალები. ეს ფილმი და ზოგადად გიერმო დელ ტოროს სხვა პროექტებიც არის ისეთი ვიზუალებით, რომ თვალს მოგჭრის. აი თითქმის ყველა კადრი ამ ფილმში არის ჩარჩოში ჩასასმელი, იმიტომ რომ მარტო ელიზაბეტი რო ავიღოთ, არის ისეთ სცენებში და ისეთი კადრები აქვს გადაღებული, რომ აი ნახატი გეგონება პირდაპირ და დელ ტორომაც რომელიღაც ინტერვიუში ესეც თქვა, აი ნახატი არის რო შეხედავ ამ პერსონაჟს და აი ისეთ ფილმს უყურებ გეგონება რომ აი თითქოს შენი თვალით ნახულობ ყველაზე ლამაზ და ზღაპრულ სანახაობას. სხვა ფილმებიც რო ავიღოთ, მაგალითად ყველაზე ცნობილი ხა პინოქიო, რომელიც ალბათ ტრეილერი მაინც გაქვთ ნახი და ჩემი აზრით ყველაზე უნიკალური ადაპტაცია არის, მაგრამ მარტო ვიზუალებზე რო გავამახვილოთ ყურადღება, აი ფერები არის ისეთი ზღაპრული და ისეთი ლამაზი, რომ რა ვიცი, ძალიან ლამაზი არის და გიშევთ რომ უყუროთ ამ ფილმსაც სხვათა შორის. ამის
ამის გარდა კიდე ის მომეწონა, რომ აი CGI-ით გამოტენილი ფილმი არ არის, იმიტომ რომ არის მაქსიმალურად პრაქტიკული გადასაღები მოედნები შექმნილი. აი ყველა ლოკაცია, როგორც არის მაგალითად გემი, სასახლე, აი სადაც თვითონ მონსტრის გამოცოცხლებას აკეთებს, აი ეს ლოკაციაც მაქსიმალურად პრაქტიკული არის და ეს ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ არ არის მიხატული რაღაცა კომპიუტერიდან და აი მაქსიმალურად რეალისტურად არის გაკეთებული, რაც ძალიან იგრძნობა იმ მომენტებშიც კი, როდესაც CGI არის გამოყენებული. ძალიან დიდი პლუსი, ძალიან მომეწონა ეს ფილმი როგორც არის გადაღებული და აი სეტების პრაქტიკულობა, ფერები ისე არის დასმული, რომ ძალიან უხარია თვალს და აი აღნიშნავს იმსახურებს, ამიტომ ეს ფილმი ჩემი აზრით. ეხლა მოდი იმ თემას მივუბრუნდეთ, არსებას რო გრძნობა გაუჩნდა ელიზაბეთის მიმართ და ელიზაბეთაც იგივე დაემართა და უნდა ვთქვა, რომ იმას კიდე არაფერი აქ ნანახი ამ ცხოვრებაში და ვინც დაინახა პირველი იმაზე გაუსკდა სიყვარულის გუშტი, მაგრამ აი ამ გოგოს აი რა დაემართა წარმოდგენა არ მაქვს, აი 100 კაცისგან შეკოწიწებულ ნაცრისფერ ადამიანს რო არ მიახტე ეგრევე ხა ჭკუა თუ არ გათავ. მოკლედ ვიქტორი როგორც შემოქმედი იმდენად იმედგაცრუებული არის თავისი ქმნილებით ამ არსებით, რომ გადაწყვეტს სასახლე გადაწვას, ქმნილებად ზედმიაყოლოს. აქედან მერე ისევ ბოლო ნაწილს უბრუნდები, სადაც გემის ლოკაციაზე მოაკითხავს ეს არსება ვიქტორს და თანდათან ვიგებთ ამ ბოლოში რა ხდება, ასე ვთქვათ, ანუ სადაც ბოლო 10 წუთი ფილმის არის დაყოფილი სამ ნაწილად, რომელიც არის დასაწყისში, შუაში და ბოლოში. და ამ შუა ნაწილში უკვე ვიკვეთებით არსებასთან და არსება იწყებს თავისი ისტორიის მოყოლ. აქედან უკვე იწყება ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ ფილმის დასაწყისში ხვდებით, რომ ვიქტორს ეძებს ეს არსება და რატო ეძებს, აქ ვიგებთ ამ არსების მიერ მოყოლილ ისტორიაში. ამ ცეცხლს რა თქმა უნდა გადაურჩა არსება, იმიტომ რომ ისეთი ქმნილება გამოვიდა ვიქტორს, რომელსაც განკურნება შეუძლია, ასევე სუპერ სიძლიერე აქვს, ასე ვთქვათ, აი გემის გადაყირავების დროსაც ჩანს და ძალიან ძლიერ რაღაცეებს აკეთებს, მაგრამ უარყოფითი მხარეც აქვს ამას და არსებას რამდენიმე უпростоრად ორი დილემა უჩნდება. პირველი ის, რომ კომპანიონი ჭირდება და მეორე ის, რომ არ კვდება არასოდეს ესე და წყევლასავით აქვს. ამის გამო ქმნილებას აქვს ორი არჩევანი, ან კომპანიონი იპოვოს და ამასთან ერთად გააგრძელოს ცხოვრება, ან უნდა მოკვდეს. იმიტომ რომ ეს სიცოცხლე არ უნდა და ეს ორი დილემა, რა თქმა უნდა, პირველი მოეწონება და ვიქტორს ამიტომ მიაკითხავს, რომ კომპანიონი შეუქმნას, მაგრამ ეს მეცნიერი იმდენად იმედგაცრუებული არის, რომ უარს ეტყვის და უკან გამოუშვებს. თან იმ სასახლის გადაწვას ფეხი მიაყოლა, იმდენად იმედგაცრუებული იყო და ეხლა კაის ხო არაფერს ეტყოდა. ხო და გამოუშვებს უკან ამ არსებას და ერთადერთი გზა რაც დარჩა არის სიკვდილი. მაგრამ რახან უცბად განკურნება შეუძლია ამ არსებას, უკვდავი არის და სიკვდილი არ შეუძლია. ამის გამო კიდე დაძდევს ამ მეცნიერს, რომ იქნებ მაგან იცოდეს როგორ მოკლას, იმიტომ რომ მის შექმნა იმაზე უკეთესად ვისოცილინება რანაირად უნდა მოკლას. ჩემი აზრით ძალიან კარგი ფილმი არის. მთავარ როლზე ვინც ვიქტორ ფრანკენშტეინს თამაშობს არის ოსკარ აიზეკი და რა ვიცი, ვისაც მაგალითად დიუნის ფილმი გაქვთ ნახე პირველ ნაწილში არის. ასევე მარველის სერიალი თუ ვიცით მუნ ნაითი, მაგრამ მთავარ როლს თამაშობს. ძალიან კარგი მსახიობი არის, როში არჩიეს ამ როლზე. ნუ არსების როლს ვინც თამაშობს არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ნუ კარგად თამაშობს ჩემი აზრით. ხა დიდად არაფერი დაეწონება. ნუ რაღაცა სასწაული და არამხეყნიური არაფერი არ არის, მაგრამ ნუ სიამოვნებით უყურებ ფილმს. ანუ მთავარი რაც ამ ფილმით გიერმო დელ ტორომ გადმოგვცა არის შემოქმედის და ქმნილების ურთიერთობა. და თან ძალიან კარგად იყო გადმოცემული ჩემი აზრით. ვიზუალებით ძალიან დიდი ფაქტორი იყო, რატომაც ამ ფილმის ყურება გადავწყვიტე მე პირადად, იმიტომ რომ ტრეილერი რომ ნახე ძალიან მომეწონა და აი წეხანაც რო ვთქვი, იმენა ზღაპარი არის, ისეთი ფერები არის დასმული და ისეთი ნახატები არის თითოეული კადრი, რომ აი გაყურებინებს ფილმს. ნუ ეხლა რა თქმა უნდა უარყოფითებიც აქვს ამ ფილმს, იმიტომ რომ მაგალითად ზოგიერთ მომენტში ძალიან გაწელილი არის ზოგიერთი პერსონაჟი, რომელიც საერთოდ არ გაინტერესებს, მაგრამ შემოსული არის ფილმში. აი მაგალითად ის მაღალჩინოსანი, რომელიც უფინანსებს თუ ანუ ტექნიკას აწვდის და სხვადასხვა მასალებს რო არსება გამოაცოცხლოს, რომელსაც აქვს ერთ-ერთი მიზანი. დაეხმაროს ვიქტორ ფრანკენშტეინს, რომელიც სანაცვლოდ რაღაცას გაუკეთებს და ეს რაღაცა არის, რომ მისი ტვინი ჩადოს ამ ახალი სხეულის თავში, ასე ვთქვათ. რაც კიდე რაღაცნაირად სათქმელი არის ეს რაღაცები, მაგრამ მაინც იდეალური ფილმი არ არის შესაბამისად, მაგრამ ძალიან კარგი საყურებელი არის ჩემი აზრით. ამ ფილმზე იმიტომ გადავწყვეტე ვიდეოს ჩაწერა, რომ აი ვიზუალებმა მომხიბლა ძალიან ამ ფილმში და ამან გადამაწყვეტინა ყურება. აქედან გამომდინარე, რახან შინაარსი ასე თუ ისე მაინც საინტერესო აქვს, მაგრამ ცნობილი არის. ვიზუალები მაინც გაყურებინებს ამ ფილმს და ძალიან დიდი მიღწევა არის ჩემი აზრით, აი დღეს რო ვიზუალები გაყურებინებს ფილმს, იმიტომ რომ დაკარგული აქვს ფილმებს და სერიალებს, აი ეს
კინოს ფერები და კინოს შესახედაობა, აი YouTube-ის ფილმებს გავს ზოგიერთი, იქიდან გამომდინარე, რომ ვიზუალები ძალიან მაღალ დონეზე არის ამ ფილმში, გაყურებინებს. და როგორც მინიმუმ თვალს უხარია, როცა ამ ფილმის ყურების დროს ესეთი ფერები და სილამაზე არის, ზღაპარში გეგონება თავი. კაი, მოდი მოვრჩეთ აქ. გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ ეს ვიდეო და დამიწერეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ ამ ფილმზე, როგორ მოგეწონა და რა არ მოგეწონათ, ეგეც დამიწერეთ, იმიტომ რომ მე მგონი ისეთი იდეალურიც არ ყოფილა და მაინტერესებს რას ფიქრობ. ნახვამდის.